მოგესალმებით და გიბრუნდით ახალი ვიდეოთი და ვაგრძელებთ ვანპანჩმენს დღეს უნდა ვნახოთ მეორე სეზონის მერვე სერია. წინა სერიაში სამწუხაროდ ტურნირი დამთავრდა იმაზე, რომ ზეირინკო უბრალოდ საიტამა გარიცხეს, რაზეც ძალიან დამწყებული, ძალიან ახლოს იყო ცოტა ქონა დარჩენილი მოგებამდე და ასეთი რამ მოხდა, თუმცა ნიღბის სტარების გამო გარიცხვა, არ ვიცი. თან პარიკი ეხურა უბრალოდ. არ ვიცი რა. პრინციპში ზეირინკომ საერთოდ მივია თვითონ მონაწილეობა, ამ ეტაპში, ამიტომ სამართლიანიც იყო რაღაც პონჩი. თან თვითონ გააფრთხილა საიტამა, რომ არ მიიღო ჩემმა მიურადო მონაწილეობა, მაგრამ გული მაინც დამწყდა. ისე შორს გავიდა უბრალოდ ბოლოს დისკვალიფიკაცია მიეცათ და ტიპზე ისეთ აქცენტს აკეთებდნენ იმ სუიროზე, რომ შეიძლება მოსაოდნელი იყო, რომ მართლა მოიგებდა. ყოველ შემთხვევაში ხო, მეორე სეზონის მერვე სერია უნდა ვნახოთ ახლა, The Resistance of the Strong. საინტერესო სათაურია. ვნახოთ სავარაუდოდ უფრო ძლიერი მონსტრები გამოჩნდებიან, მაგრამ რაღა უფრო ძლიერები. არა, უფრო ძლიერები იქნებიან ახლა. ეს კლასის გმირები რო ვერ ერევიან, ეგეთები არიან აქ, მაგრამ კიდევ უარესები თუ გამოჩნდნენ, მერე უკვე საიტამა უნდა ჩაერთოს. ტურნირი დამთავრდა, სხვა საქმე აღარ აქვს, შეუძლია თამამად გავიდეს ბრძოლის ველზე. და გაროს ამბავიც კიდე გაურკვეველია. ამჟამად სად არის, რას აკეთებს, მაგრამ გავარკვევთ იმედიან ბარელე. დავიწყეთ რო აღარ დავკარგოთ ვანპანჩმენი მეორე სეზონის მერვე სერია 3-2-1 დავწყეთ. დოაკარი მადლობა გახმოვანებისთვის. საიტამას სიფათი. გილოცოთ გამარჯვებას ბატონო სოირო. მოდის გიხდით რაღაც დაბრკოლებებისთვის, მაგრამ საბოლოოდ თქვენ მაინც გაიმარჯვეთ. გამარჯვება რა? არა, ეგრე არის. რომ მაშინ არ გაჩერებულიყო, ალბათ მე. მოკვდებოდი. ახლა კიდე განცხადება აქ მყოფთათო ის. ამ წუთას ქალაქში ძალიან ბევრი მონსტრი დაბორიალობს. ამიტომაც თუ შეიძლება ჯერ არ დავიშალოთ იქამდე, სანამ პოლიცია ნიშანს არ მოგცემს. უბრალოდ ჯობია რომ სესულელეზე ფიქს თავი დავანება და უბრალოდ მასთან საქმეს აღარ დავიჭირებ, ეგა. ისე ძალიან საყვარელი ხარ. საჭირო რომ უბრალო იყო. ეს რა არის? კი, მაგრამ მან რა არის? ფრინავები? რო ლაპარაკობდნენ ფრინავები? მონსტრები. შეხედეთ მათ, როზი, დეივი და ბაძუზო ხავთ შეპარავლები. კი, მაგრამ ისინი რა საუნდტრეკში უნდა გაიგზავნოთ? ის ჯანდაბას მიეჭამი რა გავიცე, მონსტრები ძალიან მეშვიდია. მეკიც. ой, სად მითხარ? კაი. ესე იგი, სერიოზულად ვანპანჩმენს არ უყვარს ხალხის დახოცვა. აბა Attack on Titan ყოფილიყო, არც ერთი გადარჩებოდა, აქედან შეიძლება დიდი ტიპის და სუიროს გარდა. აბა დროზე. მონსტრებად გადაიქეცეთ. თარგმანი მომზადებული და მაგარი. კაი. ინტრო უნდა შეიცვალა. არა, უბრალოდ ბენერისოსტებიც კი შეძლებენ რომ მოიპოვონ დიდი ძალა, მთავარია მაგისთვის რომ მონსტრებად იქცეთ. ესე იგი თუ მონსტრებად გადავიქცევით, ცნობისთვის შენ პროფესიონალურ გმირებთან გაქვს საქმე. აბა წინ გმირებაო, თავს დავესხათ პირდაპირ. პროფესიონალურად დაგემშვიდობთ. ერთი მოქნევით. დღეს მე აქ იმიტომ არ მოსულ ვარ რომ და საიტამა ეგეთი მოქნევით დახოცავდა, ამიტომ არა. გაკეცო მონსტრების ასოციაციიდან. გაკეცო? ის ხომ სუპერ ბრძოლის წინადელი გამარჯვებულია. შვენიერი რადგან თქვენიც თვენ ვარ. და აღარ დამჭირდება იმის თქმა რომ წინ არ უნდა გადამეღობოთ. კი, მაგრამ ის ხომ რამდენიმე წლის წინ მონსტრმა მოკლა. და ხლა ცოცხალი როგორა? ეგ ნამდვილად ეგრე იყო. ერთხელ მონსტრმა დამომარცხა. და შემდეგ თავის ბუნაკში წამიყვანა. როგორც იქ. მე დახმარება შემომთავაზეს. იმ მომენტში მე მივიღე შესაძლებლობა, რომლის მიხედვითაც ყველაფერს მოვიპოვებდი. მონსტრად გადარჩენას. იმის შემდეგ ეს გოხდი მონსტრი შევძალი რომ დამემსხვრია კედელი, რომელიც მაქამდე შემოღობავდა ჩემს ტალანტს.
ახლა ხომ გესმით? ახლა უკვე მე სულ სხვა გაკეთსო არ. არა ის როგორიც თქვენ მიცნობდით. ახლა კი მიიღეთ. აიღეთ ჩემი შესაძლებლობა. არა იგებენ. თუ ამასრების გენოტიპს აიღებ და შეჭამთ. მაშინ ისეთივე ძლიერი გახდებით როგორც მე. ვინც არ შეჭამს მოუკლავ. ნუ ამ შემთხვევაში შეიძლება არის. ასოციაცია? თუ შეიძლება მიხსენეთ თქვენი ნამდვილი მიზანი. ნუ თუ თქვენ ტკივილის და უბედურების მოტანა გინდათ. რა თქმა უნდა, თავდაპირველად მონსტრებს ხომ ძალადობა გუმართავს. მაგრამ ეს ერთადერთი ჩვენი მიზანი არ არის. ჩვენ გვინდა რომ ავიდეთ ახალ საფეხურზე. მაგამდე კიდე მხოლოდ ვაკვირდებით ადამიანთა სუსტ და უსუსურ გულებს. უსმენთან. აბა ირჩიეთ სიკვდილი თუ სიცოცხლე. ჩემი კაი. ეი, შეჩარდი. მიტიბმა სიცოცხლე აირჩია. რაც გასაკვირის საერთოდ არა. აი ეს მესმის. შინაგანი ენერგიით და განრისხებით ვიმოხდები. ეი, შენ. ახლა პასუხს აგები მის გამო რომ მე დამამარცხე. ირა. ძმა. ის წარმოუდგენლად ძლიერი გახდა. საოცრება მისი კისრის აგებულებაც როგორ უცნაურად შეიცვალა. და რადგან მე უკვე განსაკუთრებული გენები მაქვს. შესაბამისად ამის შეჭმის შემდეგ უფრო გაძლიერდები. ზოძე, მოიცადე. დემონად გადაიქცა? მე ძლიერი არა მარტო ფიზიკურად გავხდი. არამედ ჩემი ფსიქიკური ძალაც გაიზარდა. შვენიერია. ყველა მოსტრად ყოფნა. ჯაკომენ! ახლა მე ერთ ხელის მოსმითაც კი შევძლებ იმ ბიჭის დამარცხებას. როგორც იქნა მასზე შორს ვიძებ და პასუხს ვაგებინებ იმისთვის, რომ მან შეურაცხყოფა მომაყენა. შენგან ნამდვილად კარგი მონსტრი გამოვიდა. ხოლო შედეგი პატარა ტესტირებით გაირკვევა. ახლა მიდით, ვინც არ შეჭამა დროზე ჭამეთ. თუ შეიძლება მაპატიეთ. ბემბაცო, მე უნდა გადარჩე. აბა კოცი. მე მინდა რომ ძლიერი გავხდე. პოლტე. სუირო არ შეჭამს. ყველაფერი შემიძლია. აუჩი. რა შესანიშნავია. აი. ისინი ყველანი მოსრებად გადაიქცნენ. კი, მაგრამ ეხლა უნდა გავაკეთოთ. ეი, ლამაზო. მე რომ ეხლა ისინი დავამარცხო, გამომყვები პაემანზე. შვენიერია. იმაზე მეგონი შენთან იცხოვრებს მაგის მერე. ესე იგი მამაცი გამოჩნდა. რადგან ასია წინ. ჩვენების მერს მოუკლავთ ვინც მონსტრების ასოციაციას წინააღმდეგება. მაგრამ შეიდიოდა, ეს რაღაცა სათამაშო კინო გგონია. თუ რა იყო გმირობა მოგინდა? საერთოდაც არა. ოპა. თქვენ უბრალოდ მე ხელს მიშლით. რომ ერთი კარგად. გავერთო. ეს საინტერესო იქნება. როგორც თქვა სამისგან ბერთა კარგი მონსტრი გამოვიდა. ოჩახ, მე უფრო სუსტი მეგონე. სუსტი? შენ ნამდვილად ტვინის უჯრედები გაკლია. ვაუ. კი, მაგრამ ეს რა? ხებიან. გადაწყდა. ზაუშლიამ სამყაროს და თავიდან დავბადებ მხოლოდ იმათ დაუშვებ ვისაც მე ჩავთვლის საჭირო. ტიპა სერიოზულად დემონად იბრძნოთ რა. და თქვენი გაქრობის დროა. სუირო. დიდი ამბავი. შევი კაი, ისევ ხედავთ ამ ორად გაყოფას? რა? ოპა. ძალზედ უცნაური სტანდარტები გაქვს. ხოლო ჩემი სტანდარტების მიხედვით ეს შენ ხარ აქ დასაბრაკი. გულუბრყვილო. საღო. კანტკები მოაძრონ, როგორ გამოიყენებს მაგ ტექნიკას მეორეჯერ. აჩერტილის დარტყმა, მიწისაგან პირისა.
ნუ თითქოს და ეს ბრძოლის ანიმაციები პირველ სეზონში უკეთესი იყო. ჩრდილის დარტყმა ანუ ფენიქსის ცუდი არ არის, მაგრამ რავი, მე მგონი ოდნავ გაუარესებულია რა. აი ეს მესმის. აი, რამდენი ხანია შემის სისხლი არ დამინახავს. მაგრამ სანამ დაგეთანხმა მოსწრად გადაქცევა საინტერესოა, რამდენი ძლიერი მოწინააღმდეგე გაჩნდა. ცოტა არ იყოს მეწოდება შენაერი ნიჭიერის მოკლა. კარგი, კიდევ ერთი შანსი მოგცე მოსაფიქრებლად. უკვე მალე მონსტრები მსოფლიოს დაიპყრობენ. ძლიერებს შეეძლებათ ნებისმიერემ გააკეთონ, მოკლან და ცხოვრებით დატკბნენ. ეს იქნება სისხლის და ძალადობის სამყარო. თუ მონსტრი გახდები, მაშინ შეგეძლება რომ კარგად გაერთო. აბა, ცუდად ჟღერს? ნუ თუ სუზად ჟღერს კი. ახლა გასაგებია. თუ მე ვიმხიარულებ, მაშინ მნიშვნელობა აღარ აქვს ჩემს გარშემო რა სამყარო იქნება. რა. აჰა. შენ და სამწუხაროდ მე არ მსურს რომ გავხდე ისეთი მახინჯი როგორიც შენ ხარ. ეგრე მაგას. ჩრდილის დარტყმა დრაკონის ელათები. არის. თითქოს და არ არის. შეცდომაა. მოკოდე. მცველო ცუგა. შენ განაცვალა ჯიგარში. ადლება. აუ ეს ყველაზე მაგარი მცველი ვინმე. აი, გარო. ზახიან ეს კლასის გმირს. შენ რა გვაკლდი ახლა ამის წინა. დომიტავდას მომაშენე გამოჩნდნენ მონსტრები. ის ნამდვილად ჩქარი და ძალიან ძლიერიც კი აღმოჩნდა, მაგრამ ეს ყველაფერი არა. მე მაინც რამენერად გავუმკლავდები. ჩემი კაი ახლა გარო. ახლა ჩემი ჯერი რომ გახდეთ ჩემი მსხვერპლი. არა. შენ ადამიანი ხარ თუ მონსტრი? ორივე. მუშტების ტექნიკა, წყლის ნაკადისებრი ქვები. მე დათი არ მithოვია. აჰო, დათი არ მithოვია. მასარფერი არ გააჩნია ძალიან ჩქარის გარდა. მაგრამ ისინი მას არ ადამიანური აქვს. რა იყო რა მოხდა? უკვე ნებდები? ახლა დაკი გაძლევს სამწამს. 3, 2, 1. ოჰო. ხომ შვენიერია. მიდი შეიბრძოლე თითქოს შენი საცხლე და სასწორზე. ჩემი კაი, რომელ სათხოვებს ვერ შევკები? ვერც კი გავკაცრე, კი მაგრამ რა უნდა გავაკეთო? ესენიც მოკალეთ. არა. საქმე ცუდად არის. შენ გეჭმნი ყურადღება არ გაგიფანტოს. ასევე ასე შეიძლება ხელი მართლა მომწყდა? კარგი, ახლა რა მოგივიდა? ხელი აუჩენ. ადგომისთვის სამწამს გაძლევ. 3, 2, 1. ნული. აჩრდილის ტექნიკა, ვეფხუზე მისის სრა. ეს ხომ ჩემი ყველაზე ძლიერი დარტყმა. ის ძლიერია, ის აბსოლუტურად ყველანაირად შემძლიერია. საწყალი კაცი ურჯერ გალახეს ერთში. იყო მონსტრი. მედი არ გაგიჩნდება ახლა სურველი. შეხედეთ ბიჭებო, პირველი კლასის საძეცკანი. მიდით ახლა რასელოდები. არა. შენს წინაშე ჩემი მოსწავლეები არიან. ისინი ძალიან სუსტები იყვნენ, ამიტომაც მონსტრების გახდომის შემდეგ გონებათა კარგეს. ჯანდაბას. ასეთი ტემპი თუ გავაგრძელეთ, წავაგებ. ეი, შენ, მანდროდ გიხარ. მოდი აქ ცოტა დახმარება მჭირდება. სუირო. მე ვნახე ფინალი და ვაღიარებ, რომ ჩემზე ძლიერიც ხარ. და მეც ვერასდროს ვერ შევძლებდი შენს დამარცხებას. მონსტერი გადაიქცევა ახლა. ახლა შენ ფაქტობრივად სიკვდილისა წინ დგეხარ. რა ირონიულია. ადამიანთა შორის შენ საუკეთესო გახდი, მაგრამ მონსტრების წინააღმდეგ შანსი არ გაქვს. მერე და მაგიტომაც დახმარებას გთხოვ. მე კიდე გადავწყვეტე. შეტემპალა. მეც გავხდები ეს წეული მონსტრი. ხოლო ახლა კიდე შენი სიკვდილის დრო მოვიდა. თან 200. მით შორის ვიქნები საუკეთესო. ახლა კიდე მსოფლიოში ვიქნები საუკეთესო.
ერთი ამას უყურე მაინც შესანსლო. გაიმადა აქვს. ხმა ჩაიგდე, რადგან ძალიან მალე შენ საჭკუას გასწავლი. მაგას ვერ იზამ. როგორც შენ მასხეულმა ვერ გაუძლო. ჩემი კაი, ორი არ უნდა გეჭერა. გახტომა. ხოლო შენ მარტო დარჩი. გმირთა ასოციაციის ჰოსპიტალზე. აუ ჩემი. ზავანტყოფაში ჯერ კიდევ არიან ისეთ პაციენტები, რომელიც ვერ მოძრაობენ. დანამდვილი გმირი მათ არ მიატოვებს. შენ ვისებიცვი. გმირები ეს მხოლოდ ადამიანები არიან, რომელებიც მონსტრებს ჩემი კაი ამას ბედი არ აქვს ხვის არსებებთან. ეს თევზია ხო? ჩემი კაი. ყველანი გაიქცა. საწყალი ძვოლი. ხოლო ვინც ვერ გაიქცა, აქცევს. ძალიან კარგი არის, რადგან ახლა ვერავინ აღარ გაიგებს შენ საწყალგანწირულ ხმას. მიდი ახლა მინდა რომ ეგ მოვისმინო. მოტრვალე თავდაცვა. ველისებრი პანღური. რა თქმა უნდა. გველო, მაქს, თქვენ კარგად ხართ. რა თქმა უნდა კარგად არიან. რატომ დაბრუნდით ერთი გამაგებინეთ? რათა დაგეხმაროთ. ამ ფარმაში არც თუ ისე სუსტი ვარ. ეს კოსტუმი მე ფაქტიურად ყველანაირი შხამისაგან და კლანჭისგან მიცავს. და ეს არ კოსტუმია. მე კიდე ჩემი ელექტრობუცები ჩავიცვი. და ახლა ჩვენ შეგვიძლია მთლიანი ძალით ვიბრძოლოთ, მაგრამ ჩვენს წინააღმდეგ სამია. ერთ-ერთს მაინც აიღებს შენს თავზე. კარგით. თქვენ მე გადამარჩინეთ. მადლობა. მაისურის მიმწოლე. იაჰუ. მადლობა. ძალიან კარგი მიწოლა იყო. ნოდიდი არაფერი უფრო კარგად დაწვაწვები ხოლმე. აბა როგორ ახარ? რადგან შეგიძლია უწესო მოგზაურო. კი. უწესო მოგზაურო. ეგრე არ უწევდა. შვენიერია, ფეხები კარგად მაქვს. ახლა დროა რომ წავიდეთ აქედან. ბიჭო, რატომ არ მოდიხართ? რატომ დადაკითმად? ამას შევაკავებთ. შენ მაქამდე გაიქეცე. თქვენ დრასულ გადაირიეთ, ერთი შანსიც კი არ გაქვთ. თქვენ ხომ ჩემზე სუსტები ხართ? მე გადავებით. თქვენ რა არ გეშინიათ? არა. იბებს ღრმაზურის მეფესთან ხოლმე შეგინება. უნდა გავიქცე. საით გაგიწევია. გართობა ხომ ჯერ ახლა იწყება. ბოლოს მაინც გამოვიდა. მისი საფრთხის საფეხური შემნაირად დრაკონისას ეკუთვნის. შენი კაი. აბა რა გიგონა? ეგ გაგვაყდა? რა? შენ რა კიდე შეგიძლია ფეხზე ადგომა? ჩვენი პირველი მიზანი. მოგვეწამლა მონსტრები ადამიანების საწინააღმდეგოდ, იმიტომ რომ ქაოსი ჩამოყალიბებულიყო. რა თქმა უნდა გამართლდა. და მალვეც მათ აღარ შეუძლიათ. გარშემოში დაუმეტობა მძვინვარებს. მეორე მიზანი. მოვიტაცოთ ვინმე, ვინც გმირთა ასოციაციასთან არის კავშირში. და ჩვენც აქ კარგები ვართ. ჩვენ სახელთა დირექტორის შვილი ყავს. და ბოლოს მესამე მიზანი. გადავაქციოთ ადამიანები მონსტრებად. ეს გამოდი, ჩემი კაი საღო. მიოგი შეიჭრა ციხეში. შემდეგ მონსტრების საშინელი ბოროტმოქმედებად გადააქცია და გამოუშვა. ეს უკიდე იმ შეჯიბრზე მონსტრებად გადააქცია ხელმხილველს, რომ ისინი ჩვენი გოზირებიც გახდებიან. კი, მაგრამ გოგეცო სადაა? არ დაბრუნებულა? გოგეცოს თავისი საქმე აქვს. ეს კლასის რამდენიმე გმირის წინააღმდეგ შენ ვერაფერს ვერ გახდები. შენ ცუდად მაფასებ. მაგრამ მე ისედაც ბევრი გავაკეთე. ახალ ბედა. რა? ბაზაზე წაიყვან, ასე რომ წავიდეთ. არ გაბედა და ბაკუზას არაფერი უკარნა ხო? ახლა კიდე მომისმინე. არიან მონსტრები ჩემი ჩათვლით, რომ მესაც შენ ვერ მოერევი. ასე რომ ბევრს მოიღებ შენს თავზე. სხვა მონსტრებიც ბაზაზე ბრუნდებიან ხოლმე. ხოლო ეს იმას ნიშნავს, რომ სხვა დანარჩენი გმირები
გაიმართებიან იმათ მოსაკლავად, ვინც დარჩა გარეთ. და ესეც სუსტს როგორიც შენ ხარ შანსი არ გაქვს. მოკლედ მე შენ გაგაფრთხილე. ახლა კიდე მე მივდივარ. კარგად იყავი. ქალაქ ზეტში ვიქნებით. თუ რამე იქ მოგძებნე. არ გვინდა. აბა გაიგე, სუირო. იქ ძალიან ბევრი მონსტრია შეკრებილი. ხომ სახელისო არა? მისმა დარტყმა მოეძვლა რომ გამეხსენებინა. რო ვერ ვიქნები მე ყველაზე ძლიერი. მისმინე, ბაგოსან. მე აღარ მინდა ბრძოლა. გემოდარები. უბრალოდ მომეცი შანსი რომ წავიდე. იცი რა, სუირო. მე ხომ აუთ მეფით. შეჭარდი. ძალიან მიყვარს ჩემზე სუსტებისაც ემატყება. და ზუსტად ამის გამო მინდოდა რომ ძლიერი გამხდარიყავე. შეგეთ მეფს ლოი. ახლა საკუთარ თავს სრულყოფილად გრძნობ. მას გაიგრძელი დარჩა. კიდევ ერთს გაგიჭყალეთ. დიდებული სუირო ტკივილშია ჩაძერული. რაცოდია რომ ყველა მოყურებელი გაიქცა. ახალგაზრდობა, პოპულარობა, ძალიან ბევრი ფული, ძალიან კარგია რა. დაღრობა არ არის რომ ყველაფერი ერთად გქონდეს. სანამ მოგდებდა ჯოჯოხეთში წახვალ მაქამდე იგრძენია ორი ჯოჯოხეთი. შენ არაობა ხარ ჩემპიონო. ვინმე დამეხმარეთ. აქ მონსტრია, მე მონსტრი თავს დამესხა. არავის გესმით. ახლა მალე მონსტრი მომკლავს. ყველა სრულბაჩუნებით. გმირებო, მართლაც გმირებო. თუ ჩემი გესმით, გთხოვთ მოდით. გმირებო, გთხოვთ მოდით. საიტამა. მონსტრია. ახლა გავაანალიზე. გმირებო. საიტამა. ვერავინ ვეღარ გაიგებს. საიტამა. არც გმირი არ მოვა. და შენ აქ ჩაძაღლდები. მის დამარცხებას ვერავინ ვერ შეძლებს. საიტამა. როგორი ძლიერი გმირის არ უნდა მოვიდეს. ო არა, საიტამა შეძლებს. კიდევ ერთხელ შეეცადეთ. ხოლოდ მაშინ როცა სიბნელეში ვიძირებით, ვიწყობთ სინათლის მოწმნას. ნებისმიერი თუნდაც ძალიან პატარა ნათების, ყველაზე შორს მყოფიც კი. იქამდე სანამ არ გაქრა, იმედი მაინც რჩება. ვაუ. ამას განწირულობა ქოია. კი მაგრამ შენ ვინ ხარ? საიტამა. ვინ ვარ და მე გმირი ვარ. შენი ხმა გავიგე თუ როგორ მეძახდი, სუირო. ნამდვილად კარგად უძლებდი. კი. ხოლო სხვა დანარჩენი მე მომანდე. მიდი. სერია დამთავრდება ახლა და გაგრძელება იქნება თარგმანი მომზადებული ოტოგეჯის მიერ რედაქტორ ანიმანია ტექსტ. არის ეს. წინ დგება ადამიანი, მაშინ შეიძლება ღმერთიც კი იწამოს. ნუ ეს შეიძლება სამაგალითოდ სპოილერებთ. მე კიდე მომავალ შეხვედრამდე. აი, აქ რა ხდება მანახეთ. 10 წამი დარჩა რას. არაფერს გონახებენ ტიტრების შემდეგ. შემდეგ სერიაში მე-9 ეპიზოდი. ნე. ეგ არ მინდა, შეიძლება სპოილერდი ამის. ანუ სონიკი გამოჩნდება შემდეგ სერიაში. კაია. ნელ-ნელა იკრიბება ყველა მართლა. ვაუ! ბატონებო და ხალბატონებო, ეს იყო One Punch Man მეორე სეზონის მეორე სერია, ძერსკი სერია იყო. აუ, ძალიან მომეწონა. ფაქტობრივად სუიროზე იყო ეს სერია. გოჩუს, ნუ საიტამა სიმართლე თქვა, მაგრად გაუწვევდი, საჰოლ დიდი პატივისცემა ჩემგან და ხო რო ამბობდა წინა სერიაში რომ გმირების იმედი არ უნდა გქონდეთ თუ რაღაც მსგავს რა აზრი აქვს ამას და იმასო სინამდვილეში ბოლოს მაინც გმირებს დაუძახა ისე დასახმარებლად და რა თქმა უნდა საიტამა მელოდი მოსასხამი მოვიდა დასახმარებლად ეს მაგარი იქნება შემდეგ სერიაში საიტამა გაანადგურებს ტიპს ერთი დარტყმით გარო დაბრუნდა
საინტერესო ახლა გაროს როგორ დაუკავშირებთ მაგამოს იქნება მონსტრების მხარეს თუ ვაფშე არავის მხარეს იქნება და პროსტა გმირებზე დაიწყებს გმირების იმას დაიწყებს ამოხოცვას ამოხოცვას არა გარო არ ხოცავს გმირებს უბრალოდ ამარცხებს მოტეხავს რამეს რა ვიცი მე იმიტომ რომ რაც ძერინკოს უქნა რაც რიცეზიო მძღოლს უქნა რკინის ბიტას თითქმის და რა ვიცი მე იმავეს თუ გააკეთებს ნუ ძაღლს ვერ მოერია ძაღლი ყოჩაღია გენოსი ასევე გათიშულია სავარაუდოდ ისევ თუ სავადმყოფოში არის აღარ მახსოვს უკვე მე მგონი სავადმყოფოშია ულიცენზიო მძღოლი დაბრუნდა და გამოკეთდა როგორც ჩანს რაც ძალიან მაგარია ახლა ბანგოს საქმეშია ბანგი რა ქვია სახელი ზუსტად არ მახსოვს ბანგი მგონი ну ვერცხლის ეშვსება ბანგი ისევ საქმეშია არა ჯერჯერობით ბანგი არ გამომარცხებიათ მედალისტებრი რაინდის სამწუხაროდ ისევ დამწყდებული ყავთ და ისევ როგორც ის ბავშვი და ნუ ჩვენებიდან ვინაჩა საიტამა შეუერთდება აუცილებლად ნარჩენებს ტორნადო არის კიდე ბლიზარდი ჯერთხად არ დამარცხებულა ეს ბავშვი პატარა რკინის ბიტა დამარცხდა სამწუხაროდ ჩემგან ბევრი არის დამარცხებული აქ რა მაგრამ ხო სავარაუდოდ ბოლოს ისევ დაბრუნდებიან და ერთად გააძლევენ სახეს იმ მონსტრების ასოციაციას სუიროს სცენები ძალიან მაგარი იყო აი ძალიან მოგეწონა ის მომენტი გმირებზე უკვე ვილაპარაკე როგორ ლაპარაკობდა და სერიოზულად ვერ ხვდებოდი რა უნდა მომხდარიყო იმენა მეგონა რომ სუირო გამოძვრებულთან როგორმე მაგრამ არა საიტამა დაეხმარა აი ვნახავთ შემდეგ სერიაში რა მოხდება დაგემშვიდობებით ახლა იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ არ დაგავიწყდეთ და ლაიქოთ გამოიწეროთ ჩემი არხი და დადოთ კომენტარები და გააქტიუროთ ზარი მადლობა ყველას გნახავთ სხვა დროს შემდეგ ვიდეოში ბედნიერ დღეს გისურვებთ კარგად ბრძანდებოდეთ